Განახლებული გუდაურის პრეზენტაცია ივენთ ჰოლში დღეს თბილისის მერმა ის ინფრასტრუქტურული პროექტები გააცნო საზოგადოებას, რომლებიც ზამთრის კურორტზე ბოლო 6 თვის განმავლობაში განხორციელდა. ბექა მჭედლიშვილი ესწრებოდა პრეზენტაციას. ბექა, როგორ დახვდებათ დამსვენებლებს გუდაური, რა სიახლეები ელოდებათ ხილამურების მოყვარულებს? Თავარი და განსაკუთრებული სიახლე ალბათ არის ის, რომ ყველა დამსვენებელს დახვდება უკვე განახლებული სათხილამურო ტრასა, რომელიც იყო 21 კილომეტრის მოცულობის და გაიზარდა 57 კილომეტრამდე. ასევე აღსანიშნავია, რომ მთლიანად გუდაურის კურორტ გუდაურზე შეიცვალა ინფრასტრუქტურა. ტერიტორიაზე ასევე შესაძლებელია უკვე სიარული დაბალთოვზე და სპეციალური ტექნოლოგიების საშუალებით სულაც აღარ არის აუცილებელი იმისთვის, რომ ნებისმიერმა დამსვენებელმა იქ ისრიალოს უხინალეკი. აღსანიშნავია, რომ ასევე ტერიტორიაზე მოეწყო და გარემონტდა თავიდან ახალი სასტუმროები, ტერიტორიაზე დაიგო გზები, მოეწყო პარკინგები და გაჩნდა ახალი სამედიცინო ცენტრები. ასევე ძველ გუდაურთან ერთად იქვე ახლოს დაიწყო ახალი კურორტის, ახალი გუდაურის მშენებლობა, სადაც აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. დღეს ამ პროექტების პრეზენტაცია ქალაქის მერმა თბილისის ივენთ ჰოლში გამართა. იგი უგულავად წარმოადგენდა როგორც ის პროექტები, რომელიც უკვე განხორციელდა გუდაურში, ასევე ის პროექტები, რომელიც უახლოეს მომავალშია დაგეგმილი. ძველი გუდაურის მახლობლა ფაქტობრივად ახალ კურორტს, ახალ გუდაურს ვაშენებთ მსოფლიოს უმაღლესი სტანდარტებისა და მოთხოვნების შესაბამისად. უკვე მიყვანილია წყალი, ბუნებრივი აირი, ელექტროენერგია, გზა და განვითარებისთვის აუცილებელი სხვა ინფრასტრუქტურა. ყოველივე ამის შედეგად გუდაურში უკვე გაიზარდა ეკონომიკური აქტივობა, იქ ბიზნესის დაწყებისთვის უამრავი მსურველიც გამოჩნდა, ესე იგი შეიქმნა წინაპირობა, შეიქმნა კიდევ უფრო მეტი ახალი სამუშაო ადგილი. გუდაურმა პირველი საერთაშორისო აღიარებას მოიპოვა, პირველად მისი არსებობის ისტორიაში საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციამ გადაწყვიტა სწორედ გუდაურში 18-20 თებერვალს ჩაატაროს საკონტინენტაშორისო თასი სნოუბორდში, სადაც 300 უცხოელი სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. ბიუჯეტიდან მხოლოდ 3 მილიონი ლარი დაიხარჯა გუდაურზე, რაც ტრანსფერის სახით დაბრუნდა ცენტრალური ბიუჯეტიდან. გუდაურის განვითარების მიზნით თანხა გამოიყო ცენტრალური ბიუჯეტიდან და სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებიდან. ჩვენ მოვახდინეთ რესურსების მობილიზება და მათი ეფექტური მართვა. გნებავთ პატრონობა დავარქვათ ან ლობირება, თუმცა დამეთანხმებით, რომ მთავარია, რომ საქმე გაკეთდეს. მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ სტრუქტურას, რომელმაც მონაწილეობა მიიღო კურორტის განვითარებაში. ესენია რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის, ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების და ფინანსთა სამინისტროები, ასევე მცხეთა-მთიანეთის ადმინისტრაციას. ასევე კერძო სექტორის ყველა იმ ადამიანს, ვინც დღემდე სიცივეში რთულ მეტეოროლოგიურ პირობებში დგას და მუშაობს, რათა გუდაურის მოყვარულებსა და ტურისტებს გაუმჯობესებული კურორტი დახვდეთ. დღევანდელი გუდაური კარგი მაგალითია ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების ერთიანი ეფექტური მუშაობის. შესრულებული მიმდინარე და დაგეგმილი სამუშაოების მასშტაბურობა, ვფიქრობ, საუკეთესო პასუხია ყველა იმ სკეპტიკოსისთვის, რომ თუ არის პოლიტიკური ნება, ერთიანი ხედვა, კომპეტენცია და ეფექტური აპარატი, 6 თვის განმავლობაშიც კი შეიძლება სასწაულის მოხდენა. ამასთანავე მოგვევრობთ დამეთანხმებით, რომ გუდაური არ არის ის კურორტი, რომელიც მთელი პოტენციალის ამოქმედება 6 თვეშია შესაძლებელი. ანუ გავმეორდები, გასაკეთებელი ბევრად მეტია. დიახ, აღსანიშნავია, რომ დღეს პრეზენტაციაზე თბილისის ივენთ ჰოლში მოვიდნენ ძველი ვეტერანი მოთხილამურეები, ასევე აქ ცნობილი სახეები და პოლიტიკოსები იმყოფებოდნენ, ის ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ხშირად სტუმრობენ ამ სამკუთხო სათხილამურო კურორტს. როგორც მათ დღეს შვეთა საუბარში განაცხადეს, კურორტი იყო საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში და შეიძლება ითქვას, რომ გუდაური როგორც სამკუთხო სათხილამურო კურორტი თავიდან დაიბადა. ხარია ყველას იმას, ვინც გუდაურით სარგებლობთ, ვინც თხილამურებზე ვდგევართ, ვსრიალებთ. მე დარწმუნებული ვარ, მომავალ წლებში კიდევ უფრო დაემატება მეტი ინფრასტრუქტურა. ეს ხა პირველი რამოდენიმე თვე იყო, რამოდენიმე თვის წინ გადაეცა თბილის გუდაურზე ზრუნველობა და ძალიან ბევრი რამე მოასწრეს. მომავალი წლის განმავლობაში დარწმუნებული ვარ, იმდენს გააკეთებენ, რომ უკვე კერძო სექტორისთვის გაცილებით უფრო საინტერესო იქნება გუდაურში თანხების ინვესტირება. გუდაურის როგორც ავტოსამხედრო კურორტის პოტენციალი არის უდიდესი და მისი რეალიზება ბუნებრივია, შეუძლებელი იქნებოდა ასეთი მასშტაბური ინფრასტრუქტურული ინვესტიციების გარეშე. ძალიან მალე აი ასეთი ინვესტიციები გუდაურში
გუდაური გახდება ერთ-ერთი ადგილი, სადაც მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან ივლიან მოთხილამურეები. დღეს და ახალ გუდაურში დიდი განსხვავება არის, როგორც ხედა, უკვე რაღაცეები დაიძრა, უფრო დამატებით რასები გაჩნდა, დამატებით განადგა. რა თქმა უნდა, შეზღუდული იყო ასვლა ძალიან შაბათკვირის დროს და ამიტომაც უფრო გაშლილი იქნება რა მდგომარეობა იმისთვის, რომ უფრო მარტივად ახვა განახლებულ გუდაურზე უკვე დაიწერა სიმღერა, ის მის ტექსტისა და მუსიკის ავტორი არის ნიაზ დესამიძე და შესაბამისად მანვე შეასრულა მის მეგობარ მუსიკოსებთან ერთად ეს სიმღერა. დღეს თბილისის ივენთ ჰოლში ამ სიმღერის პრემიერა შედგა, შესაბამისად სიმღერის თემატურია სიმღერის სახელწოდებაც მას გუდაური დაარქვეს. Გაჩნდა იდეა, რომ გავაკეთო სიმღერა გუდაურზე. ჩემთვის უცხო თემა არ არის. ბავშვებიდან ვსრიალებდნენ, გუდაურშიც ბევრი დრო მაქვს გატარებული. დიახ, როგორც უკვე გითხარით, განახლებული ინფრასტრუქტურა, ახალი ტრასები და ახალი განახლებული სასტუმროები დამსვენებელს უკვე ელოდება გუდაურში. ახლა დამსვენებელი მხოლოდ სეზონის გახსნას ელოდება. სავარაუდოდ სეზონი იმ შემთხვევაში, თუ ამით მოცხელი შეუწყო, გუდაურში უკვე დეკემბრის შუა რიცხვებში გაიხსნება. ეს იყო ბექამ ჯედლიშვილი განახლებული გუდაურის შესახებ. მადლობა ბექამ. კურიერში კი დღეს თქვენ